Zaza Saralze shinagan sakmete saministro shenobidan ingoroqvas klinikashi gadaiqvanes is politsielze tavdasxmistvis aris dakavebuli anu ki gumberidzem shezlo mastan gasaobreba is akhla pirdapir etershen anu ki jer rogori amis chamtelobis mdgomareoba da shemdeg saintereso ara komentari gaaketa man mediastan. Ხათია ჯერჯერობით უცნობია როგორია ზაზა სარალიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ექიმს კომენტარი არ გაუკეთებია, პაციენტი ამდრომდე სამედიცინო შემოწმებას გადის. ჩვენ შეგვეძლო გავსაუბრებოდი ზაზა სარალიძეს, მან გვიპასუხა რომ მორიგი პროვოკაცია იყო სამართალდამცველების მხრიდან და მას როგორც კი ექნება საშუალება ის დამატებით განმარტებებს გააკეთებს. შინაგან საქმეთა სამინისტროდან ის სასწრაფო სამედიცინო დახმარების მეშვეობით გადმოიყვანეს ინგოროყვას სახელობის საავადმყოფოში, რადგან როგორც ადვოკატი აცხადებს, როდესაც ის დაკავებულთან სასაუბროდ შევიდა, ზაზა სარალიძე ცუდად გრძნობდა თავს, ის ვერც გამოკითხეს სამართალდამცველებმა და ამის შემდეგ უკვე თავად უფლებამდამცველმა მოითხოვა, რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარება გამოეძახებინათ. ზაზა სარალიძე დღეს დილით რუსთაველის გამზირზე დააკავეს, მას გამოძიება პოლიციელზე თავდასხმას ედავება, რადგან როდესაც რუსთაველზე შეკრებილებმა მოისურვეს, რომ გარკვეული რეკონსტრუქციით გადაეხურათ ის ტერიტორია, სადაც თავად იყვნენ მობილიზებულები, სამართალდამცველებმა ამის საშუალება არ მისცეს და ზაზა სარალიძემ უკვე ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა სამართალდამცველს, შემდეგ კი ჯოხით მას ფიზიკურად გაუ და ფიზიკური ანგარიშწორება გაგრძელდა სასწრაფო და სამედიცინო დახმარების ავტომობილშიც, რომელიც სამართალდამცველისთვის დახმარების აღმოსაჩენად გამოიძახეს. ზაზა სარალიძესთან ერთად ასევე ადმინისტრაციული წესით დაკავებულია ორი ადამიანი. ისე და ისე პოლიციელების მხრიდან ზეწოლა. მენი პოზიცია როგორია? უპასუხებ როგორც კი საშუალება მომეცემა ისე სათანადო. მე უკვე ვიმყოფებოდი მოსული, როდესაც მასთან მიმდინარეობდა შემოყვანის პროცედურები, თავად ზაზა სარალიძის განმარტებით მან მოითხოვა, რომ ადვოკატი დასწრებოდა ამ შემოყვანის პროცედურებს, თუმცა ამის მიუხედავად მე არ დამასწრეს, არ დაუძახიათ შემთთვის და არ ვიმყოფებოდი შემოყვანის პროცედურების დროს. მას ედავებიან პოლიციელზე თავდასხმას, თუმცა რამდენად საფუძვლიანია ეს ბრალდება, ამას ჩვენ გავარკვევთ და გვექნება შესაბამისი არგუმენტები. ჩვენ ველოდებით ექიმის კომენტარს, ამის შემდეგ უკვე გვეცოდინება ზაზა სარალიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა, დაკავებულს აქედან სავარაუდოდ წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს.